გამოუკიდებლო ბისტრეცელავში სპორტულად ასიზეიმეს თეატრის ფოიეში დღის პირველ ნახევარში მკლაუჭიჩში ნარდში მაგიდის ჩოგბურთსა და ჭადრაკში შეჯიბრები გამართა მონაწილეობის მიღება ყველა მსურველს შეეძლო გამარჯვებულებს სიგელები გადასცეს ხალხი უნდა გამოვიდეს უნდა იზეიმოს ხალხმა სულია რომ ამიტომ ხელი შეგვიშალა მაგრამ აი სულის კვეთება ჩანს რომ ხალხი საზეიმოთ არის განწყობილი და ნამდვილად როგორც რიგით მოქალაქეს მიხარია რომ ხედავ ესეთ როგორც სპორტულ ისე კულტურულ ღონისძიებებს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი დღევანდელი ღონისძიებები ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებად შეაფასეს მიუხედავად ჩვენი ცუდი ამინდისა ჩვენ მაინც მოახერხეთ რაღაცნაირად მობილიზება და მთელი ღონისძიებები რომელიც იყო დაგეგმილი ღიაცის ქვეშ გადაინაცვლებს დახურულ სივრცეში ანუ ყველა ღონისძიება რომელიც იყო დაგეგმილი გამართება მოტოკროსის ჩათვლით მოტოკროსის სტადიონზე გამართება და 2 საათზე ყველა მსურველს შეუძლია დაესწროს მოტოკროსი დამოუკიდებლობის დღე ნებისმიერი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია და მათ შორის რა თქმა უნდა საქართველოსთვის ეს ჩვენთვის საამაყო დღეა. ჩვენ ვართ იმ ქვეყნების სიაში, ვინც შედგა და მიაღწია დამოუკიდებლობას და თავის პატრონია, ასე რომ ვთქვა. თელავისთვის მნიშვნელოვანი ისაა კიდევ რომ ასეთი მასშტაბური ღონისძიება, ასეთი აღნიშვნა დამოუკიდებლობის დღის თელავში არ მომხდარა. პირველად ხდება და რა თქმა უნდა მისასალმებელია.